ჩართო. თან მწვანდს ავწვავთ, აგერ ჩემი ალიოშა უყურე რას აკეთებს, აგერ. აქ თან მწვანდ შევწვავთ და მერე წავალთ უკვე. წავიღებთ ხორცსა და ჰაიდა. ეს ტრადიციაა ეგეთი. აქ რომ მოდიან, თან მწვადი იწובה და მერე მიდიან. თქვი რამე. ესე ასე ცარიელი ღე უნდა ვთქვა. ვიტყვი ასეც რო. აბა. ა? უნდა ასე. ჭაჭის არაღი აქვს და არაღი არ წყალი არ გეგონოთ. აბა გაუმარჯოს ყველას ძმაო. ვინც ჩვენამდე მოიტანა ეს უყვარული ძმაო. ყველა იმ ხალხის უნდა არ დავიწყებ აი. არ იყოს, გაიხარია. ვინც ცოცხლები ყავს, ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს და დიდხანს გვაცოცხლოს და არ დაგვევიწყებიოს. არ ჩვენი წინაპრები, არ ჩვენი ტრადიციები, არ ჩვენი ქართველობა და ჩვენი კაცობა. გაიხარე გენაცვალე შენ. აღლოცვილები და დალოცვილები იყოს ჩვენი შვილმომვლები. გაიხარე. დიდება და ძმა ხარ, გაიხარე. გენაცვალე. გაუმარჯოს საქართველოს არწივების უდესო, ხო იცი? არ დააბოლო მარტო. ჩვენთან სხვანაირად იციან. აბა წავიდა გორიხაჟური. აჰა. მადლობა აბა მოყავე. რა შვრება და რასაც აქამდე აკეთებდა იმას ეშვება. ეყოფა ლიოშა, მაინც წამაიღე. ეყოფა. მაინც ეს ავიღოთ, ეს რაღაც გინდა. მოიცა, მოიცა, მოიცა. ეს აიღე ძმაო, რა გინდა? წადი შევწვოთ იმაზე, რა შამფურზე რა ის რა გინდა. ეს მოიწვება. არ ვარ გამაგანზე, დამიჯერე. აი ესე ხო იწვება შამფურები, ან ეგრე დაიწვება. შევწვოთ რა ისე, კარგი ჩვეულებრივად. ეს აიღე, დამიჯერე მე. არა, არა ბიჭო, იმდენი, არა. ორი ცალი შამფური არა გვაქვს, რამდენი ცალი? რაც არის? მიდი. იმაზე შეწვა, შამფური იმაზე შეწვა, ეგ როგორც რა ქვია, სეტკაზე ვწვავთ, ეგ რუსული ის არის. ამბავი. აი არის რუსული რა. ხო, ძმაო, რავი ახლა ჩვენ კახეთში წალამი არ არის, მაგრამ წალმის ბიზაშვილია. აა, დაუდი იქ მაგ, ეხ კაკრას გე, იხ, დედამ ზუსტად არის რა. იცი, მერე ამას უცადო ხო რა? მაგრამ რას უნდა უცადო, იმაზე დაგვედო რა. უცადოთ რა, მაინც აა, უცბად იქნება. გენაცვალო ჩემ იცოდე? უცადე ახლა შენ სანამ აა, იქაც არ გვაქვს ხო? მერე შამფურებიც არ გვაქვს ხო? მადლი დააყარე? დააყარე. კიდო კახურაძე და სეტყვა შიშხინო და ხარ რო იძახი. ოჰო, რა სუნი გაუშვა ჩემ. აუ. რაღაცა რა იმენა, აბა გაიხედე. აა, კაი ჭაჭის არაყი გვაქვს მაგის ზედაც. ჩაკ. აი, აუ. რას უნდა ხა ეს? წყალი გვინდა მარილიანი, მაგრამ მარილი. ესე იატრია, მე იატრია, მარტო გადაღება არ ჟორი. არა, არა, მაინც მაინც ეხლა ხო, დამავიზაგე აი ამ დედასადი რა. აი ეს ძიმეთ უნდა ვატრიალო. ნერო, ნერო, ფილა რა გო, ნერო, ნერო დოსემული გო. აიღე პირო. ძალა აღარა მაქვს ეს დედადებული, მიდი. მარილი ბიჭო. აცი დედამო. აი დაიღე გა ბიჭო. აიღე ლიოშა. და აიღე. ნუ გეშინია. წვას ყამისული მოხდება. ხო, მაგრამ ის არის. წყალი წამაიღოს ერთი ტკბილმა კაცმა. ფუ, დედა დედა. აჰა, ტახში კიდე დგაა და ჩამოყურებს. ტაქსაობს თავითი, აბა გახედე. აა, გამოვა ამით რამე? ასე უნდა მოვაყენო, ხო, ასე. ხო, ვერტალიოტიდან ვაყრით. მარილი. დედა. აი. პო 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 რა არის ეს რაღაც? ეს რა უბედურებაო, რა არისო? აუ, ჩემნა. მე მაგია, რაც არის. ეს რა არისო? ეგ არის. აი, ხო, ნუ ეგ ხო, ხო? იდა გითხარი, ამას ყველაფერი კარგად იწვება. არა ძმაო, ეს კარგია. ეხლა უყურე, ამას შამპურებზე რომ ეს შეიწვა მალე ლიოშა და შეიძლება ესე ნავასხათ ზედა. მეტი ის არა გვაქვს ძმაო ახლა და მეორე კვირა რო წამოვუღებ ამას უყიდი და შამპურებს. მეტი შამპური არა გვაქვს. ცეცხლაზე მიაგებო, ცეცხლაზე. აი, კაცი. რო დაუგზავნე ახლა ცეცხლზე. ეხლა ცეცხლზე მოვა ხა. მართლა მოვა. კაი, დავაი, როგორც რაღაც.